ministers will have an interest to. Ist das was er das schon hat eine Organisation der Zivis, Kapitel, dann ist Chef Rebau, der ist hier von der Welt, man schaut, wenn die Promotor steht, ist das maximal. საუბარი შეეხებოდა არასრულწლოვან მსჯავრდებულთა, ბრალდებულთა უფლებების გაღრმავებას ამავდროულად პრობაციის სააგენტოში, პრობაციის ზედამხედველობის ქვეშ მყოფი არასრულწლოვნების სოციალურ აქტივობებში ჩაბმის კუთხით, წინასასამართლო დასკვნებზე, სოციალური მუშაკების კვალიფიკაციის ამაღლებაზე და ყველა იმ რეფორმაზე, რომელსაც ადგილი ქონდა წლების განმავლობაში სამინისტროში და რომელსაც ასევე გეგმავთ, იმიტომ რომ ახლო მომავალში ჩვენ ვაპირებთ კანონპროექტების ინიცირება საქართველოს მთავრობაში, რომელთა მიღების შემთხვევაში კიდევ უფრო დაუახლოვდებით ევროპულ სტანდარტებს. გაეროს ბავშვთა ფონდი სასჯელახსულებისა და პროფაციის სამინისტროსთან აქტიურად თანამშრომლობს. ჩვენ მაქსიმალურ მხარდაჭერას გაუწევთ სამინისტროს ყველა იმ რეგულაციის პრაქტიკაში წარმატებით დასანერგად, რასაც არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი ითვალისწინებს.